ა დიახ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ ადამიანისფლებების კვირეულში, ასე თქვათ, დროს უთმობთ სოციალურ უფლებებს. ჩვენ ვიცით, რომ სამოქალკოპოლიტიკური უხვლებების მიმართ გაცლებული უფრო დიდი ყურადღება ახლმე და როდესაც წელიწადი ჯამდება ასევე უფრო მეტი ყურადღება ეთმობა სამოქალკო და პოლიტიკურ უხვლებებს. სოციალურ უხვლებებსა და უბრისას ყოლას ახსენდება შრომის უხვლებები ეს საკითხი და აქ შეგვიძლია ესე მიმოვიხილოთ ეს წელი რომ თქვათ რომ ყველაზე მეტად აი ამ იმართულებას ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების ა ხელშეკრულება, ასე ვთქვათ, აცოცხლებდა ხოლმე და ყოველთვის დიდ მოთხოვნებს აწესებდა, ასე ვთქვათ, ესეთი garetsnechi საერთაშორისო საზოგადოებიდან, მაგრამ 2023-22 წელს შორის ჩვენ აღარ მქონია ახალი ასოცირების დღის წესრიგი და თვლის რომ ერთგვარი ყურადღება წნეხიც შეუსტებელი იყო ამ მართლულებით, 2020 წელი იყო დეკემბერში შესაძლო შრომის რეფორმა განხორციელდა, საკავადოებლო ცვლილებები იყო, მაგრამ ამის შემდეგ ოკო პანდემიათს დაემთხვაი ცით პერიოდს და რაღაცნაირად ეს იყო ხოლმე ასე ასევე არგუმენტი რის გამოც ჩვენ დიდი ყურადღება ვერ დაუთმეთ უფლებრივი მდგომარეობის გაუნმჯობესებას თითქოს და ყველა საკითხი ამოწურეთ კოდექსთან დაკავშირებით თითქოს და შრომის ინსპექციის მანდატის გაძლიერებით ასე ვთქვათ მისი დამოუკიდებლობის ხარისხის ამაღლებით დაუძლიათ ყველა გამოწვევა მაგრამ ჩვენთვის პრობლემა ის რომ რა ფორმატებით ასე თქვა ძინა ასოცირებისა ამ პროცესში ციკლში ჩვენ პოულოდი მიგვაჩნდა მათი ახსრულების საკითხია ახლა დღეს გამოწევა და ერთს დავახელებ კიდევ ინსპექცია ახსენე და საკავნდებლო ცვლილებები მაგრამ არის ასევე სამხრივი მაგალითად ფორმატები როდესაც დამსაქმებლებს რომელებსაც სახელმწიფო შორის სამხრივი დიალოგი, სოციალური დიალოგი უნდა წარმართულიყო ხომ? მე ეს რაღაც ახალი ინსტიტუცია მკვიდრდებოდა. რომელსაც სამწუხაროდ აი აღარა აქვს ის რუტინული სახე შეხვედრების, ის ძალიან ისუათად იკريبებოდა ხოლმე, როცა იკريبებოდა და პრობლემაა ისიც რომ პროპკავშიროული გაერცენები, რომელიც წლებია იქმნებოდა, ბოლო წლებია 2015 წლის მერე მაინც რაღაც ახალი წარმონაქმნები მათ არ ეძლევათ საშუალება, რომ ამ ესეთ ფორმატებში იყვნენ და არის холод саубари имазаро прокავშირების გაერთიანება ასე თქვა ერთაერთი ორგანიზაცია რომელიც წარმოადგენს ყველა сам социал диалогში და თქვენიчит რამდენი гаფიцоа იყო болоцэл 2021 წელი იყო განსაკუთრებით ყველა ზე ხშირი гаფიცობებით გამორჩეული და ყველა შემთხვევაში ისე ამიწურა რომ ჩვენ არანაირი ასე თქვა დაშვება არ ხonieam სამხრეთ ფორმატებზე, უພედამცელ ორგანიზაციებს, მათ შორის და ახალ ჩეკნო პროპკავშირებს და სამწუხაროა რომ ძირეული გადაწყვეტილებები მაგალითად დეკრეტული გაორმაგდა, ხო? აი ამის შესახება მაგალითად იმის შესახება რომ საზოგადოებრივი შრომა რაღაც ახალი ტიპის პროგრამა შეიქმნა. ეს გადაწყველებები მიიღებოდა ისე რომ არც ერთი ეს მონაწილეობი ფორმატი არ იქნა გამოყენებული და არც ერთი კონსულტაციის ფორმატი ჯგუფებთან, შრომელების თუ ჩვენთან სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან. თქვენი ორგანიზაცია მუშაობს ასე უსახლკაროების წინააღმდეგ, ასე თქვათ ხო, ამ მიმართულებითაც გაქვთ პროგრამები. აი გვითხარით ам მიმართულებით, მოკლედ, აი რა გამოყენების წინაშია თქვენდე. საინტერესო ის არის, რომ 2013-14 წლიდან ადამიანის უფლებების სტრატეგია არსებობდა ეროვნული დონის და მისი ხანგრძლივობა სწ ისევე იყო 2020 წლამდე და, ოდესაც ამ ის სტრატეგიები შემუშავდა ძალიან დიდი ინტელექტუალური რესურსი დაიხარჯა, როგორც სამოქალაქო საზოგადოებიდან, ისე საერთაშორისო ორგანიზაციებიდან და ა ერთგვარი ამოცანა მაინც છადი იყო რა ქონდა სახელმწიფოს უსახკაროებასთან დაკავშირებით ჩვენ მთელი ეს წლები ვითხოვდით რომ სახელმწიფო პოლიტიკა უნდა არსებულიყო, შექმნილიყო. ა აქაც აკადემიის ფლებების სტრატეგიაში ქონა 2 წლიანი ჩავარდნა და 2022 წელს შემუშავდა დოკუმენტები, რომელშიც უკვე გაცილებით ნაკლები იყო ჩართულობა კონსულტაციების ამოქალო საზოგადოების ორგანიზაციებთან და საერთოდ გაქრა ვალდებულებებისაცხოვრესთან დაკავშირებით. ანუ უსახკაროობის პოლიტიკა ნახეთ, ერთიც რაც უნდა შევნიშნოთ, რომ არც ძალიან ბევრი მიმართულებით თავად უწቀებს არც შეუფასებიათ 2014-დან 20 წელიწადში ორის, რა გაკეთდა იმ სამochondო გეგმებთან საპასუხოთ, რაც შემუშავდა, ამხელა ზალისყვით. ნუ ერთია რომ ჩვენ არ შეგვიფასებია რა გაკეთდა, მეორე რომ გაქრა საერთოდ და დაითმო რაღაცა საკითხები. неда, мესამე რომ ეს წიანრდება, ხო, ფაქტია პროცესი ჯერაც არ დამკიცებუა, ეს დოკუმენტი პარლამენტის მიერ აღმასრულებელ ხელისუფლებაში შემუშავდა და ველოდებით მის დამკიცებას, მაგრამ სამწუხაროდ ეს დამკიცებად შიშობთ, რომ არის არამონაწილეობი ტი გაუჩירველი პროცესის შედეგი. იქნება. ხო, და აი ბოლო საკითხი, რაzec მინდა გითხოთ, შეზღუდული შეზღუდული კონე პირთა უფლებები, ასევე ერთ-ერთი გამოწვევა საერთაშორისო ორგანიზაციების თუ ადგილობრივი ორგანიზაციების ანგარიშებში არაერთხელ მომხდარა, ამ მიმართულებით შეიძლება. ხო, აქაც ეს უცებ რომ გადაავალოთ რამოდენიმე წელს თვალი, აქაც შეიძლება ის რომ საკანონმდებლო დონეზე იყო გაუნჯობესება იმ ფალსაზრისით რომ 2013-ში раტიფიცირდა კონვენცია შეზღუდული შეზღუდული კონე პირთა შესახებ და გაჩნდა ამ კონვენციის და პიცირებამ გაჩინა ეს ვალდებულება, რომ ჩვენ ადგილობრივი კანონმდებლობაც დაგვეხვეცა და რა მოხდა რეალურად 2020 წელს გავიდა შეიქმნა ახალი კანონი, რომელმაც ჩაანაცვლა სხვა კანონმდებლობა და რეალურად ასევე არსებობდა კრიტიკა იმისა, რომ ეს არ იყო ღია პროცესი, კონსულტაციები აქაც ძალიან ცოტა იყო, სამაგიერო საზოგადოების ორგანიზაციები გამიზნულად თუ ტექნიკური მიზნების მიყოლენ, გამორიცხული ამ პროცესებიდან. ჩვენ ვაფასებთ ამას, რომ ნაჩქარევად გაკეთდა და გარდა ამისა, შეიქმნა ისე კონვენციის ვალდებულებებიდან გამომდინარე მონაწილეობის მექანიზმები, სადაც არ არის დღემდე უზრუნოყოფილი ეს ეფექტური მონაცિલેობა. ისევე ის საკითხი რომ რამდენჯერ შეიკრიბება ეს მონაცિલેობი თი ორგანო, ვის დაუშვებს შიგნით, ასე ვთქვა, დაშვებით კი ყოლას აქვს დაშვება, მაგრამ იქ არ არიან რაღაც ცვილებისთვის აგენტები წარმოდგენილი, ვინც რეალურად მოახდენს გავლენას, იმიტომ რომ არანაირი დობა არ გააჩინა ზოგი ერთმა ესეთმა კომისიამ, რომ ჩართულიყნენ მასში სათემო ორგანიზაციები. ამიტომ ა სათემო ორგანიზაციები ხდებიან რომ რაღაცა წლები არსებობდა რაც პერიოდი შესაძაც ძრები იყო შეიმჩნეოდა მაგრამ ამ საკანონმდებლო შელებებმა რეალური გამომძიებესება არ მოიტანა მცხოვრებაში და ხედავენ რაღაც მექანიზმები რაც შეიძლება არ არისქმნა არ არისქმნას და ახსრულებაში არის საკაც პრობლემა